კიდევ ერთი მთავარი ამბავი რა აკავშირებს საქართველოს კონგოს რესპუბლიკასთან. ეს არის ქვეყანა ცენტრალურ აფრიკაში, სადაც ბოლო 20 წელია ვითარება უკიდურესად დაძაბულია. ქვეყნის ტერიტორიაზე მოქმედებს რამდენიმე შეიარაღებული დაჯგუფება. კონგოს კი 16 წელია პრეზიდენტი კაბილა მართავს. იმედის დროს განსაკუთრებული ყურადღების ცენტრში კონგო ქართველი მფრინავის დატყვევების შემდეგ მოექცა. გავრცელებული ცნობებით სოსო ოსორაულის გათავისუფლების სანსო დაჯგუფება M23 მილიონ დოლარს ითხოვს. ვითარებაში გასარკვევად მარია მოშხნელი კონგოს პრეზიდენტობის კანდიდატსაც ესაუბრა. ჩვენ სხვადასხვა გზით ვცდილობთ მოვიპოვოთ დამატებითი ინფორმაცია ქართველი მფრინავის შესახებ. კონგოს ხელისუფლებასთან კომუნიკაცია ძალიან რთულია. ერთიანი კონგოელების პარტიის თავმჯდომარე კრისტიან მალანგა ქართველი მფრინავის შესახებ ინფორმაციის მოპოვებას საკუთარი ძალებით ცდილობს. ის კონგოს ხელისუფლებასთან დაპირისპირებული პრეზიდენტობის ოპოზიციონერი კანდიდატია. მალანგა იმედის დროსთან ექსკლუზიურ ინტერვიუში ამბობს, რომ კონგოს დემოკრატიულ რესპუბლიკაში ახლა მძიმე პოლიტიკური ვითარებაა. ამბოხებულები, რომლებიც მთავრობის წინააღმდეგ იბრძვიან, რიგ შემთხვევებში მთავრობასთან თანამშრომლობენ, ამიტომ რთულია დადგენა ქართველი მფრინავის დატყვევებაზე ვის ეკისრება პასუხისმგებლობა. რაც უფრო მეტი დრო გადის, მით უფრო რთულია სოსოსთვის ტყვეობაში ყოფნა, რადგან ბუნებრივია ის არ ყავთ კარგ პირობებში. ის არის დაკავებული ჯუნგლებში. იმისთვის, რომ ქართველი მფრინავი გათავისუფლდეს, საერთაშორისო ზეწოლა უნდა გაძლიერდეს. სოსოსთვის ყოველი დღე და წუთი გადამწყვეტი შეიძლება აღმოჩნდეს. ტყვეობის დრო 31 დღით ითვლება. ტყვეობიდან დახსნის მცდელობა კი მხოლოდ 5 დღით. ქართველი მფრინავის სოსო ოსორაულის ადგილსამყოფელის შესახებ ინფორმაცია ცნობილი ამ დრომდე არ არის. საგარეო საქმეთა სამინისტრო კონგოს ხელისუფლებასთან მოლაპარაკებების დეტალებს არ ასაჯაროებს. სოსო ოსორაულის მდგომარეობის შესახებ ახალ ინფორმაციას არ ფლობენ კონგოში მყოფი ქართველი მფრინავებიც. ეციან მხოლოდ ის, რომ მეორე ჩამოვარდნილი Mi-24-ის ბორტზე მყოფი ქართველი ვიაჩესლავ პლუჟნიკოვი თავს კარგად გრძნობს და გომას კლინიკაში რეაბილიტაციის კურს გადის. სლავას რომ ელაპარაკე და ვიზიტორები გონა გადაანაოს, რომ მოწმილია. ეხლა რეაბილიტაციის კურსი უნდა დაიარო. ამ ფოტოზე ორივე ქართველი მფრინავი ერთად არის. ფოტო კონგოშია გადაღებული. ავიაციის ოფიცერი სოსო ოსორაული საქართველოს შეიარაღებული ძალებიდან 2015 წლის 21 მარტს საკუთარი პატაკის საფუძველზე წავიდა. რაც შეეხება მეორე მფრინავს ვიაჩესლავ პლუჟნიკოვს, ის ენვერის საქმეზე 2010 წელს ჯაშუშობის ბრალდებით იყო დაკავებული. 2013 წელს მას პოლიტპატიმრის სტატუსი მიენიჭა და საპყრობილიდან გათავისუფლდა. სავარაუდოდ კონგოში სამუშაოდ სწორედ ამის შემდეგ წავიდა. კომაში მუშაობდა, ჩვენ ვიყავით აქ და ვასწავლით ფრენას, ვასწავლით საერთოდ ვიწავას. ჩამოსულები ვართ და ფრენას ვასწავლით ამათას. მომსახური როდა ხონი და შეინახოს ადამიანმა და მე ძიან დარწმუნებული, როგორც ყველა მისის, მე პროფესიაა ჩამოსვლიდან, არა მაქვს სხვა პროფესია და რა უნდა ვიქნა. კონგოში ქართველი მფრინავების დასაქმებას 15 წლიანი ისტორია აქვს. ჯერ კიდევ 2000 წელს კონგოს დემოკრატიული რესპუბლიკის წარმომადგენლები ქართული წარმოების Su-25-ით დაინტერესდნენ. საბრძოლო საჰაერო ტექნიკის შესაძენად თბილისში კონგოს დელეგაციაც იმყოფებოდა. საბოლოოდ მათ თბილავი ამშენიდან 4 შოუმფრენი იყიდეს. Su-25-ის მწყობში მოსაყვანად კონგოში გაემგზავრნენ ქართველი ტექნიკოსებიც. ღამე 3-საათზე ჩამოფრინდნენ. იყო თავდაცვის მინისტრი, პრეზიდენტის კანცელარიის უფროსი და რო ნახა, რომ გამზადებული თვითმფრინავები დგას ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით, იტირა მინისტრმა: მე აქედან წამსვლელი არ ვარ, სანამ ამ თვითმფრინავებს არ წავიყვან. კონგოს დემოკრატიულ რესპუბლიკაში მუდმივი საომარი მოქმედებების გამო მოთხოვნა პოსტსაბჭოთა ქვეყნების მფრინავებზე გაიზარდა, რადგან კონგოს საჰაერო შეიარაღებაში ძირითადად სწორედ საბჭოთა მოდელის საჰაერო ტექნიკა შედის და ამ ტიპის ტექნიკის გამოყენება ყოფილი საბჭოთა ქვეყნების მფრინავებმა კარგად იციან. მაღალი ანაზღაურება კიდევ ერთი ფაქტორია სხვა ქვეყანაში სამუშაოდ წასასვლელად. ჩვენი მფრინავები ვინც არიან იქ და ვინც იყვენ, არიან ფრინავები, რომელმაც გამოიარეს საბრძოლო მოქმედების მონაწილეობა ჰქონდათ მიღებული და მოთხოვნილება შესაბამისად მასზე იყო. შემდეგ რაც დაიწყეს შემცირება ქართულ ჯარში, უფრო მასიური მოვლენა გახდა ამ ფრინავების წასვლა
აფრიკის სხვადასხვა ქვეყნებში, არა მარტო კონგოში. დღეს საქართველოს შეიარაღებული ძალებიდან კონგოში სამუშაოდ დაახლოებით 30-მდე ფრინავია წასული. ისინი ძირითადად ადგილობრივებს ფრენას და საჰაერო ტექნიკის გამოყენებას ასწავლიან, თუმცა არის შემთხვევები, როცა მისი შესრულება თავადაც უწევთ. მედიაში გავრცელებული ინფორმაციით სოსოს ორაულის ვერტფრენმა კატასტროფა სწორედ დავალების შესრულებისას განიცადა. ის ამბოხებულთა ჯგუფის ადგილმდებარეობის დასადგენად მიფრინავდა, რა დროსაც ჩრდილოეთ კივუს პროვინციაში დაახლოებით უგანდისა და რუანდის ის საზღვართან ჯერჯერობით დაუდგენელი მიზეზით ჩამოვარდა. ქართველი ფრინავი ტყვედ M23-ის დაჯგუფება მაიყვანა. ეს არის ძალიან ბევრი სამხედრო დანაშაულში მხილებული დაჯგუფება, შეიარაღებული ძალა, რომელიც წლებია იმყოფება დაპირისპირებაში ცენტრალურ ხელისუფლებასთან და არც გაეროსთან აქვს ალბათ ძალიან დიდი ნდობის ფაქტორი, ამიტომ საკმაოდ რთული იქნება მათ არ მოლაპარაკება, თუმცა აუცილებელია, რომ ეს კომუნიკაციის მცდელობა იყოს ქართული მხრიდან. ორ 2012-2013 წლებში დეზერტირი ჯარისკაცებით დაკომპლექტებული დაჯგუფება მარტი 23 კონგოს აღმოსავლეთ ნაწილს აკონტროლებდა. იქამდე ვიდრე გაეროს და კონგოს სამხედრო ძალებმა დაამარცხეს და ქვეყნიდან განდევნეს. 2013 წელს ამერიკის საელჩოს კიგალიში ჩაბარდა დაჯგუფების ლიდერი ბოსკო ნტაგანდა, მეტსახელად ტერმინატორი, რომელიც 13 სამხედრო დანაშაულისთვის და კაცობრიობის წინაშე ჩადენილი 5 დანაშაულისთვის ჰააგის სასამართლოს მიერ იძებნებოდა. კონგოს ხელისუფლების ოფიციალური ინფორმაციით, M23 ახლა ისევ ცდილობს ძალების აღდგენას და კონგოს აღმოსავლეთ ნაწილში გავლენის მოპოვებას. დღეს ეს ერთი გამოკვეთილი ლიდერი ამ და პარამილიტარულ დაჯგუფებას არ გააჩნია. მიუხედავად ამისა, როგორც გითხარით, რამდენიმე 1000 ადამიანს აერთიანებს, ძირითადად რა თქმა უნდა არიან მამაკაცები და ძალიან დიდი რაოდენობით არიან ბავშვებიც. შემდგომში ბავშვებზე ხდება ფსიქოლოგიური ზეწოლა და ჩვეულებრივად ისინი ყალიბდებიან ტირან ჯარისკაცებად. რაც შეეხება კონგოს ხელისუფლებას, ქვეყნის სათავეში უკვე 16 წელია ჯოზეფ კაბილა დგას. 2016 წლის მიწურულს მესამე საპრეზიდენტო ვადის ამოწურვის მიუხედავად საჭირო ფინანსების არქონის მოტივით მან არჩევნების ჩატარებაზე უარი თქვა. საპროტესტო გამოსვლებისას დაიღუპა ათობით ადამიანი. The government of Congo, what I can Კონგოს ყავს კორუმპირებული მთავრობა. სხვათა შორის 2011 წელს, როცა საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობდი, კაბილას ხელისუფლებამ დამაკავა. ორი კვირის განმავლობაში მაწამებდნენ. მომტეხეს მკლავი და ფეხი. ჩემი თანაშემწე გააუპატიურეს. საშინელება იმის გააზრება, რომ ამას საკუთარი ხალხი და საკუთარი ქვეყანა გიკეთებს. არ მგონია, რომ რაიმე შედეგი ჰქონდეს ქართული მხარის მოლაპარაკებებს კონგოს ხელისუფლებასთან, იმიტომ რომ რეალურად M23 კონგოს შეიარაღებულ ძალებთან არის ინტეგრირებული. სახელისუფლებო წრეებში ზუსტად ის ადამიანები არიან, ვინც ამ დაჯგუფებას უდგას სათავეში. ამიტომ, ჩემი აზრით, თქვენ გაეროს მეშვეობით საერთაშორისო ზეწოლა უნდა გააძლიეროთ. საკუთარი მოქალაქის გასათავისუფლებლად ეს გაცილებით ეფექტური გზაა. ჩვენმა საელჩომ დაიწყო ეფექტური ნაბიჯების გადადგმა ამ მოქალაქის წყობიდან დასახსნელად. ამ ქვეყანაში იმყოფება გაეროს მისია, მასთანაც თანამშრომლობთ. და ყველა რაც კი შეიძლება წარმოქმნა კონდეს ყველა შესაძლო საერთაშორისო სტრუქტურასთან და პარტნიორთან. მიაღწია თუ არა ქართულმა მხარემ ტყვეობაში მყოფი ფრინავის გასათავისუფლებლად კონკრეტულ შედეგს ჯერ უცნობია. შესაბამისად ღიად რჩება კითხვაც კონგოს ჯუნგლებში სოსოს ორაული კიდევ რამდენ ხანს დარჩება.